ჯოზეფ ბორელის მოწოდება საქართველოს, რომ გაიწვიოს ოჯახური ღირებულებებისა და არასრულწლოვანთა დაცვის შესახებ საკანონმდებლო პაკეტი, პოლიტიკური ურთიერთბრალდებების თემა. ოპოზიცია სახელისუფლებო გუნდს აკრიტიკებს. საპასუხოდ კი ქართლოცნებაში ამბობენ, რომ თემა ქართველი ხალხისთვის მნიშვნელოვანია. შეგახსენებთ, საგარეო და უსაფრთხოების საკითხებში ევროკავშირის უმაღლესმა წარმომადგენელმა ტვიტერში დაწერა, რომ ოჯახური ღირებულებებისა და არასრულწლოვანთა დაცვის შესახებ საკანონმდებლო პაკეტი ძირს გამოუთხრის ადამიანთა ფუნდამენტურ უფლებებს და გაზრდის დისკრიმინაციას. ზოგადად ასეთ კანონსაც ამიიღებ, მე მგონი პარტნიორთა პარტნიორების კრიტიკას უნდა ელოდო ისედაც. უბრალოდ მე არ მგონია, რომ ამ კანონის არსებობა ვინმეს გაახსენდეს ამ ქვეყანაში არჩევნების მერე. არც ქოცებს გაახსენდებათ, არც ნაცებს გაახსენდებათ და უფრო მეტად გეტყვით, დაჟე არც LGBT ხალხს გაახსენდებათ, იმიტომ რომ ყველას ესმის, რომ ეს არის წინასაარჩევნო პოპულისტური მიზნით მიღებული კანონი, თითქოს ქართველი კაცის უბიწოებას თავრობა უნდა იცავდეს. აი ამ ნარატივით შედგენილი. აი ამ თემებზე საუბარი, რომ საზოგადოებაში იყოს, უნდა აი ამ მოღალატურ რეჟიმს, რომ ყურადღება გადავიდეს იმ ძირითადი საკითხებიდან, რომელიც აწუხებს ქართულ საზოგადოებას, რომელიც აწუხებს ყოველ მოქალაქეს. მაღალი ფასები, გაჭირება, ეკონომიკური პრობლემები, უმუშევრობა, საქართველოდან გაქცეული მილიონზე მეტი ადამიანი, აი ამ რეჟიმის პირობებში 800,000 ადამიანები, რომ შობადობა არ არის, რომ ბავშვები შიმშილობენ, აი ამ პრობლემებიდან უნდა რომ გადაიტანოს და ამაზე ვაკეთოთ კომენტარები და ამაზე იყოს თითქოს რაღაცა ქარიშხალი ჭიქაში. აი ამ კანონპროექტებისთან პაკეტიდან, რომელიც წარმოდგენილი იყო თვალსაჩინო 17 თუ 19 კანონპროექტი იყო, იმ კანონებს, რომელიც შეეხებოდა ბავშვების მიმართ პროპაგანდას და საკანონმდებლო ცვლილებებს, ჩვენმა პოლიტიკურმა გუნდმა საქართველოს პარლამენტში დაუჭირა მხარი. რაც შეეხება ძირითად კანონს, მას გარკვეული ტიპის სამართლებრივი პრობლემები ჰქონდა, სწორედ ამიტომ და ამით არის გამოწვეული იმ ცენზურასთან დაკავშირებით ალბათ ბორელის განცხადება შესაბამისად. მე ვფიქრობ, ამ საკითხს ცოტა უფრო სიღრმისეულად უნდა შევხედოთ, მათ შორის ჩვენმა საერთაშორისო პარტნიორებმაც და ჩვენმა მოქალაქეებმაც. ბავშვების მიმართ ნებისმიერი პროპაგანდა არის, რა თქმა უნდა, მიუღებელი. ძალიან შემაშფოთებელია აი ეს განცხადებები, ეს დამოკიდებულებები. დესტრუქციული ოპოზიცია ძალიან კარგად ხვდება, რომ საზოგადოებაში ეს თემა არის ძალიან არაპოპულარული, როდესაც შენ LGBT პროპაგანდის მხარდამჭერად გამოდიხარ. ამიტომ ერთ-ერთი ყველაზე კარგი გზა იპოვეს, რომ მოიგონეს ბოიკოტი ამ ყველაფერთან დაკავშირებით. ყოველთვის ვიძახდით, რომ ისინი მოქმედებენ კარნახით თავიანთი პატრონებისგან. როგორც კი მეორე მოსმენა დასრულდა, დავინახეთ ჯერ ევროპარლამენტის პრესპიკერისგან განცხადება, შემდეგ ბატონი როთისგან განცხადება და უკვე ღიად მესამე მოსმენის შემდეგ, უკვე როდესაც კანონად გადაიქცა ეს კანონპროექტი, უკვე ვნახეთ ღიად პირდაპირ მოწოდებები ევროკავშირისგან. ეხლა მე მათ ვეუბნები, ჩვენს მეგობრებს და ჩვენს პარტნიორებს, როგორ ფიქრობენ, ან ჩვენ საზოგადოებასაც მიმართავ, თუ საქართველოს ევროპული გზა გადის LGBT პროპაგანდაზე, კი ბატონო, აუხსნა მაშინ ეს ჩვენ საზოგადოებას, ჩვენ ესე არ ვფიქრობთ.